Შიდა ქართლის რეგიონში სამგზელო დაწესებულებების რეაბილიტაცია გრძელდება. სოფელ რენეს, ხელთუბნისა და ახალსოფლის ბაღებს სრული რეაბილიტაცია უტარდება. სამუშაობების დასრულება მიმდინარე წელს იგეგმება. სამივე პროექტი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსდება. საბავშვო ბაღები თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აღიჭურვება. Დავათვალიერებთ კასპის მუნიციპალიტეტის, გორის და ქარელის მუნიციპალიტეტებში მიმდინარე სამუშაოები, საბავშვო ბაღების არეაბილიტაციო სამუშაოები. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ დასრულებულია სამუშაოები კასპის და ქარელის მუნიციპალიტეტებში, ასევე გორის მუნიციპალიტეტში საბავშვო ბაღების მიმართებაში. მოხდა აღნიშნული შენობის მეორე სართულის სრული რეკონსტრუქცია, პირველი სართულის ნაწილობრივი რეკონსტრუქცია. ამჟამად ტარდება რიგი სამუშაოები, კონკრეტულად მიმდინარეობს სამღებლო სამუშაოები, ლესვითი სამუშაოები.